მოგესალმებით, დღეს პარასკევია და თქვენ უყურებთ თოქ შოუ თემას. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები ფოთის საზოგადოებრივი აზრის დარბაზის წევრები არიან. მათ წესდებაში ნათქვამია, ფოთის საზოგადოებრივი აზრის დარბაზის შექმნის მიზანია ქალაქის ფართო საზოგადოებამ, თითოეულმა ამომრჩეველმა და მოქალაქემ აქტიური მონაწილეობა მიიღოს ქალაქის საზოგადოებრივი პოლიტიკური და დემოკრატიული პრინციპების მიმართულებების დამკვიდრებაში, პრობლემური რეალობის განსაზღვრაში, ფოთის აღმშენებლობასა და მისი ეკონომიკის განვითარებაში. დღეს ჩვენ მოუსმენთ და შევიტყობთ, თუ რა მიაჩნიათ ქალაქისათვის ყველაზე მწვავე პრობლემა და როგორ წარმოუდგენიათ მისი გადაჭრის გზები. ცოტა ხნის წინ აღნიშნული დარბაზის წარმომადგენლები შეიკრიბნენ ბიბლიოთეკის შენობაში და მათ ხმამაღლა გააპროტესტეს რამდენიმე საკითხი. პირველი ეს იყო ნავსადგურის, კერძოდ მორვაგზის ტერიტორიაზე არსებული შენობის შესაძლო დანგრევის ფაქტი და თევზის სუნი. ჩვენ ამ საკითხები დავიწყებთ დღევანდელ საუბარს. ბატონო ომარ, უფრო დაწვრილებით უამბეთ მაყურებელს, თუ რა იყო თქვენი შეკრების მიზანი. Microfonul care da atât de tu știi de la Gismet. Microfonul care da să gângebo scudoma. Cine ni s-a pusi? Des ima să ne coda ca fire vuri. Rom s-a dobit ligata cine tuis. Chiar și supleba. Romel s-a năsat gurșie musuli. Angres. S-a zgâu vagzili șenobas. Cine tuis? Romes covlat miugebeli da covlat daușebelia. Vinaidan, ეს შენობა, ეს საზღო ვაგზლის შენობა გამოხატავს მთლიანად ჩვენი ქალაქის სახეს. სტატუსის მაუწყებელია. Და ამ შენობის დანგრევით ქალაქ ფოთს ერთმევა სტატუსი. საზღვაო სანავსადგურე ქალაქის სტატუსი. Rusă დაარსა ქალაქი, უბრალოდ ქალაქი კი არ იყო დაარსებული იმპერატორის მიერ, რუსეთის იმპერატორის მიერ. Არამედ დაარსა ქალაქი ნავსადგური, პოტი პორტ. Ასეთი იყო სახელწოდება და მრავალი საუკუნის განმავლობაში, მრავალი წლების განმავლობაში ეს ასეთნაირად იყო მიღებული. Და საერთოდ რო გადავხედოთ მსოფლიო პრაქტიკას, ყველგან ნავსადგურები, აეროსადგურები, აეროპორტები, რკინიგზის სადგურები, ავტოვაგზლები, ესენი ყველა არის მუნიციპალიტეტის საკუთრებაში. Მაგრამ გადაცემული აქვს ბალანსზე კერძო უწყებას, რომელიც ემსახურება მას, ემსახურება ხალხს. ახლა წარმოიდგინეთ თქვენ, აი ნიუ-იორკის აეროპორტი, პარიზის აეროპორტი, მოსკოვის დიდი ქალაქის ამხელა აეროპორტები. Ის კერძო უწყებრივ მემაში რო იყოს მოქცეული, შეიძლება ეს. Იცით რა მაინტერესებს, თქვენ მიმართეთ თუ არა ნავსადგურს და რამდენად დაგიდასტურეს მისი შესაძლო დანგრევის ფაქტი? ჰქონდათ ურთიერთობა ნავსადგურის წარმომადგენლებთან? Საქმე იმაშია, რომ ნავსადგურის ხელმძღვანელობა ურთიერთობაზე არ მოდის. Ჩვენ მას გაუგზავნეთ დეკემბერში, 16 დეკემბერს წერილი გაუგზავნეთ ამის თაობაზე და პასუხიც არ მოგწერა. Რო გავიდა ერთი წრე და რომ მოვიკითხე პასუხი, ტელეფონის საუბარი მქონდა ერთ-ერთ ხელმძღვანელთან. Და ისეთი გაოცები და ისეთი იმიც დამიწყო ლაპარაკი თითქოს და ციდან არიან ჩამოვარდნილები. Და საერთოდ ისინი, მე როგორც ვიცი ქალაქის ხელმძღვანელობიდან, არ მოდიან კონტაქტზე. Ჩვენს ღონისძიებებში არღებულობენ მონაწილეობას. Ერთი უცნაური ფაქტიც არის. Არც ერთი არ ცხოვრობს ფოთში. Ცხოვრობენ ბათუმში, ქობულეთში. Და მუშაობენ ფოთში. Რა წესია ეს? Რა მფლობელები არიან? Ვინა ეს ხალხი? Გმადლობთ. Ჩვენ შევეცადეთ ახალი ამბების ახალ ამბებში მოამზადეთ სიუჟეტი, რომელიც ეხებოდა თქვენ შეკრებას და ჩვენც ჰქონდა მცდელობა გაგვეგონ ნავსადგურის პოზიცია, თუმცა მათ კომენტარზე ვარი განაცხადეს, კერძო საუბარში კი არც დაადასტურეს და არც უარყვეს აღნიშნული შენობის შესაძლო დანგრევის ფაქტი. აქვე მინდა ვთქვა ის, რომ თუ მათ ექნებათ სურვილი, რომ გამოხატონ პოზიცია, მე ცხადყალღა მზადაა, რომ მოისმინოს მათი ვერსიაც და ის აპირებენ თუ არა ვთქვათ აღნიშნული შენობის დემონტაჟს. ბატონო გოჩა, თქვენ კითხავთ, როგორ ფიქრობთ, დღეს რამდენად აქვს აზრი აღნიშნულ თემაზე საუბარს, თუ კი აღნიშნული ტერიტორია არის ინვესტორის მფლობელობაში და რამდენად აქვს საზოგადოება სამართლებრივი ბერკეტები გნებავთ იმისთვის, რომ ეს გააპროტესტონ და რაღაც შედეგი მიიღონ? მოგესალმებით. Samartlobrivi berketebi, aghnishnul sakitkvan dakavshirebit, qvelthvis moizebneba.
Adgenat, tu investor, gadaeca, gargoyuli teritoria, gargoyuli sapasoris da gargoyuli sapasoris gadapke shemdek, imave dges, ise igi Mikhail Saakashvilis gargoyulebis shemdek, imave dges, khonebis martvis saagentro gamoseb planebas da gadasebs mas 29 hektar mitsis nakvat shesabamisi sheneba nagebovebit, rasats kuia საზღვაო სადგური და უმატებს მას სადასტევო კაპიტალში. ეს აბსოლუტურად არ არის დაკავშირებული ინვესტორთან. აბსოლუტურად არ არის დაკავშირებული ინვესტორის მიერ გადახდილ ფულთან და მის ვალდებულებებთან. ეს სახელმწიფომ ფაქტობრივად გაუზარდა მას სადასტევო კაპიტალი და ჩაურთო უსასყიდლოდ აღნიშნული ქონება. ამდენად სახელმწიფომ დაარღვია რაღაც მომენტები ეკონომიკის სამინისტრომ, ქონების მართვის სააგენტომ და კეთილი უნდა ინებონდა გამოასარონ ეს შეცდომა, იმიტომ რომ ეს არის, ნუ ახლა როგორ ვთქვა, არ ვილაპარაკოთ და პათეტიკის და ყოველგვარი სხვაგვარი მცნებების და ნუ სხვაგვარი შეფასებების გარეშე. ფოთი არის კლასიკური ნავსადგური, შავ ზღვაზე, საქართველოში არის კლასიკური ნავსადგური. შეიძლება კონკრეტული მიზნების განხორციელებას ემსახურებოდეს კონკრეტული ადგილები, როგორც არის სუფსა, როგორც არის ყულები, როგორც არის შესაძლებელია თუ აშენდება როდისმე პორტი ანაკლიაში და კეთილმინებონ და აი გადატვირთონ, გადმოტვირთონ, რაც კიდად გააკეთონ, ხო? არა აქ, მაგრამ ფოთი არის კლასიკური გაგებით ნავსადგური, სადაც უნდა იყოს ზარტამიოსლა, ზარტამოსლა შესაბამისად ის ინფრასტრუქტურა, რაც აუცილებელია სახელმწიფოსთვის. შემდეგ ყადაღებული თემა გახდა რატომღაც ტრანსეკა, ყადაღებული თემა გახდა აბრეშუმის გზა, რომელზეც ბოლო პერიოდში ბატონი ღარიბაშვილიც აკეთებს განსაკუთრებულ აქცენტებს და ეს აბრეშუმის გზა ფოთი დამიწყებოდა და ფოცტო მოუშალე ის მისასვლელი ყველაფერი და იმ აბრეშუმის გზის ქვეყნებს და ახვედრი მარტო კონტეინერი და ამწეკრანი, ამით არაფერი არ შეიქმნება. პლუს ამას არსებობს კიდე მეორე სიტუაცია. მეორე სიტუაცია რა, ეხლა პრივატიზაციის გადახედვას არავინ არაპირებს. შესაბამისად უნდა ნახოთ ის მატერიალური ბაზა და ის სამართლებრივი ბაზა, რითაც გადაეცათ ეს ნავსადგური, მაგრამ როცა სახელმწიფო მიდის ამ ხელა დათმობაზე, შესაბამისად ქალაქმა რაღაც უნდა მიიღოს, ხო? ქალაქი ფაქტობრივად აღმოჩნდა ზურგით უკვე ზღვისკენ. ჩვენ ფოთი და ფოთელები უნდა ცხოვრობდნენ ზღვის სიკეთით და ზღვის სიკეთე ჩვენ უკვე ვეღარ გრძნობთ და ვერც ვიგრძნობთ სამავლოდ და პლუს ამას გადაცემული არის უამრავი ტერიტორია 421 კვადრატ 421 ჰექტარი მიწისნაკვეთი 1 321 თუ მეტი 365 ჰექტარი მიწისნაკვეთი მეორე და ყველა გადაცემულია რატომღაც უზუფრუქტით უსარგებლო და უვადო სარგებლობაში და ესეც ხო განხილვის საგანი არის, ესეც ხო თავისებურად სამართლებრივ შეფასებას და რეაგირებას მოითხოვს, არა? ხო, მაგრამ აპირებთ გარდა იმისა, რომ ხმამაღლა გამოხატავთ აღნიშნულ საკითხებზე, ვთქვათ, პროტესტ, ხო, მაგრამ აპირებთ მიმართოთ გნებავთ. რა თქმა უნდა, ეს სამართალ დამცავ ორგანოებს და ხან გადაიხედოს აღნიშნული ხელშეკრულებები, თუ რა ვიცი, ეს მხოლოდ დარჩება იმად, რომ თქვენ ხმამაღლა გააპროტესტეთ, თუ ქმედით ნაბიჯებსაც აპირებთ. თვალსაჩინოებისთვის მე ვიტყვი ერთ მომენტს, რაც ვახსენე კიდევაც, მაგრამ არის ესე. 2008 წლის 8 აპრილს პრეზიდენტი აძლევს სააკაშვილი თავისი განკარგულებით ყიდის ფოთის საზღვაო სავაჭრო ნავსადგურს და იმავე დღესვე ქონების მართვის სააგენტო გადასცემს საზღვაო ვაგზალსა მის მიმდებარე ტერიტორიას იმ პიროვნებას, რომელიც ყიდულობს ნავსადგურს და ეს ესეთი ნონსენსი ხო, ნუ არ ვიცი ახლა ეს შეფასების საგანია და სამართლებრივი შეფასების საგანია. Ну თქვათ ხო, წინასწარი დასაბუთებული ვარაუდისთვის ეჭვისთვის არსებობს, რომ თვალთვალწური გარიგება იყო და შესაბამისად გონდა ადგილი თუნდაც ზეგავლენით ვაჭრობას, თუნდაც კომერციულ მოსყიდვას ან სხვა მსგავს დანაშაულებს, ნუ სამსახურებრივი მდგომარეობის ბოროტად გამოყენებას და უამრავი რა არ შეიძლება რა წინასწარ რა თქმა უნდა დასკვნის დონეზე ვთქვათ რაღაც რაღაცები, მაგრამ უეჭველი და გადაუდებელია ის, რომ სამართლებრივად უნდა განვიხილოთ ყველა ის დადებული ხელშეკრულებები, რაც იყო ქალაქსა და ინვესტორში, ნუ ნავსადგურსა და სახელმწიფოში. ვინ უნდა განიხილოს ბატონგვით? პროკურატურამ და შესაბამისად ჩვენ მიმართავთ და შემდეგ უკვე ნაბიჯი მათზე იქნება და შესაბამისად გასაგები. უნდა გასაჯეროვდეს, ეს არ არის ესეთი ინფორმაცია, რომ დამალული იყოს ან ვინმეს სადღაც ან ვინმეს სახელმწიფოს ან სახელმწიფო ინტერეს რაიმე კუთხით ზარალსაყენოდეს და უნდა გასაჯეროვდეს და უნდა ნახოთ რა იყო ქალაქისთვის, რა იყო სახელმწიფოსთვის და რით იყო მომგებიანი ან სამომავლოდ ვისარგებ. სავარაუდოდ ეს ინვესტორის პოზიცია იქნება ასეთი, არის ჩვენი ტერიტორია და რა თქმა უნდა, ჩვენზეა დამოკიდებული თუ რას როგორ გამოვიყენებთ და ასე შემდეგ. სავარაუდოდ ეს იქნება მათი პოზიცია და
Mi-au xedat amisat cu niama sam bud. Xma maglam auz adeb tamar taldam tabs rom. Gadai xedo sagnish noli sak itri. Ca ak ti mediro ramishe itule bam kot. Ara. Auzilebda ce itulebă, auzilebda ce itulebă imis gamo rom. Echla radcunga clasificația sa armocoi. Magram sa cartolos iritadi canoniari constituția. Constituția dan nadrebuli im strategiuli principe bidan gamdinari rad sahamtsebos gaachnia. Chem doki ის კანონკური და რეაქტები და სხვა აქტები რაც გამოიცა ან რაც ეკონომიკის სამინისტრომ გამოსცა ან ვიღაცამ ვიღაცის ლობირებით ან ვიღაცის მოსხედვით თუნდაც ან ვიღაცის ნუ ძალდატანებით გამოაცემინეს ან გააკეთებინეს გადახედვას ეკონომდებარება და უნდა მოვიდა შესაბამისობაში უპირველეს ყოვლისა საქართველოს კანონმდებლობასთან და მე წინასწარ შემილი ესე ვთქვა ანუ ახლა 1000%-ით და რაღაც მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის კანონები რაც გამოცემულია და რითაც მოხდა ფოთელების და განსაკუთრებით ქალაქფოთის ინტერესების შელახვა და ფოთის მოქალაქეების ინტერესების შელახვა არის ანტისახელმწიფოებრივი და ყველა გადახედვას და გაუქმებას ექვემდებარება. Მათ შორის დაწყებული ფოთის აგრებულობა და ფოთის ქალაქის ხელმძღვანელობიდან 2000 წლიდან დამთავრებული ეკონომიკის სამინისტრომ. Კარგით, ეს არის თქვენი პოზიცია, დიდი მადლობა. Რა შეეხება მეორე საკითხს, საკმაოდ აქტუალურ საკითხს ქალაქში გავრცელებულ თევზის უსიამოვნო სუნს. Რას გვეტყვით ამასთან დაკავშირებით? Ეს იყო თქვენი საუბრის ერთ-ერთი მთავარი თემა შეკრების დღეს. Აქვე ვიტყვი იმას, რომ ჩვენი ახალი ამბები რა გითხეთ, ალბათ თვეში რამდენიმე სიუჟეტს ამზადებს ხოლმე აღნიშნულ საკითხზე, თუმცა აღიარებთ, რომ ვერაფერი შევცვალეთ ამასთან დაკავშირებით. Რას აპირებთ? Იქნებ გქონდეთ რაღაც ჩამოყალიბებული გეგმა, ან იქნებ რაღაც იყოს ისეთი? Რას აპირებთ ამასთან დაკავშირებით? Ვინ იპასუხებს? ბატონკია, გისმენთ ყურადღებით. Მესალმებით, მესალმებით მაყურებელს. Ну, ყველასთვის ჭეშმარიტებას წარმოუდგენს უდაოს ეს სუნი, რომელიც თევზის ამქროებიდან მოდის, შემოწუხებელია და არავისთვის რაიმე სარგებელი არ მოაქვს. მაშინ როდესაც ჩვენ საუბარი გვაქვს, რომ ქალაქი განმოვითაროთ როგორც კურორტული ზონა და ამ დროს ერთი პირველ საკითხსაც ჩავთავ ამ სიტუაციაში კურორტულ ზონასთან დაკავშირებით, კურორტული ზონა თუ საზღვაო ვაგზალი არ იქნა, თუ იქ სასეირნო კატარღები როგორც ადრე იყო ეს არ იქნა და რაღაც ელემენტარული ჩამოსულ ტურის გასეირნების და გადაადგილების სხვაზე საშუალება არ იქნა. თუნდაც იმ ულამაზესი შენობის, რომელსაც საზღვაო ვაგზლის შენობა ერქვა, ქვია დღესაც ნახვის საშუალება არ იქნა და პლუს ამას დაემატა ის, რომ ასეთი ატმოსფერული ჰაერი დახვდა, ნუ წარმოგიდგენიათ ახლა როგორ მოვიზიდავთ ტურისტებს. აქედან გამომდინარე კონკრეტული ღონისძიებები ახლა რაც უნდა გატარდეს, ეს კარგად იციან თვითონ ამ წარმოების მესვეურებმა. Რადგან ანალოგიური წარმოება არის სხვა ქვეყნებშიც, ევროპულ ქვეყნებშიც და არის სხვადასხვა საშუალებები, ფილტრებია თუ სპეციალური დანადგარებია, რომელიც დეზატორანტის სახით სპეციალურ სუნს აფქვევენ, რომელიც ნეიტრალიზაციას გაუკეთებს, აი ამ უსიამოვნო სუნს. ამ საშუალებებით გარდა ამისა თვითონ ტექნოლოგიური პროცესების ზუსტად დაცვით და ამით შესაძლებელია ეს, რომ მომავალში აქვეთილ იქნას. ბატონკია, გარდა იმისა, რომ ხმამაღლა გამოხატეთ პროტესტი აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით, მიმართეთ თუ არა გნებავთ წერილობით ამ თევზის საწარმოების ხელმძღვანელებს, ან იქნებ გარემოს დაცვის მისამართით გაიგზავნა წერილი თქვენი მხრიდან? ქმედითი ღონისძიებები გაატარეთ ამ დრომდე თუ აპირებთ თქვა უახლოეს მომავალში? ეს შეკრება, რომელზეც თქვენ საუბრობდით, ბიბლიოთეკის შენობაში ამას ისახავდა მიზნად დაგვესახა გზები, თუ როგორ უნდა იმოქმედოს თქვენმა. და რა გადაწყვიტეთ? გადაწყდა, რომ სპეციალური რეზოლუციები იქნა გამოტანილი, რომელიც დაეგზავნება შესაბამის როგორც ადგილობრივ უწყებებს, ასევე ცენტრალური ხელისუფლების შესაბამის სამსახურებს და დაველოდებით მათგან რეაქციას, როგორი იქნება, რა იქნება და რა შედეგს გამოიღებს. ჩვენ მიმედოვნებთ, რომ როგორც მეწარმეები, ისე ხელისუფლების წარმომადგენლები გულისყურით მოეკიდებიან ამ საკითხს და გადაუჭრელი არაფერი ამ ქვეყანას. ყველაფერი შემოგვარებადია და ესეც გამოსწორდება. რა თქმა უნდა, ერთ დღეში რთული იქნება ამის გამოსწორება, მაგრამ
Mă domnul Trump, mă hlus, ha nepsi, da, mă storegul. Kakit, patam, aș vrea să am atept, kismet. Mă domnul atept, dirom. Kalaki, unda e cos, potelebis, utrile baci, indenad, randenadat, poteli, halki, versar geblob, simsiketit, rasat, am kalak, ba se leum autanos. Cerertirom, marlat, sazgo kalakie, da. Araperi iseti sikete ara, pliaji akara, nausadgurs angreven, velaperci agetheven, iset naira drom, umovalci, zegi, potitis, araperi sikete arekneva da, isetas dasrebulia migracie, da halki, tandatan dasceva iserom, poti ikneva u dausahlebeli adgili, anda ikneva iseti adgili, sadat, zalian sota ikneva, iseti halki, agar ikneva, arts culturul ikere, arts araperi. Evitorom, el a fost satiro, turismul ganuitare baz, cirdeba, rogor, noruagzali, aseve, sva culturul, obiecte, da, asișende. Amitom, mimacni erom, pot sunda caude, si se te heli sufleba, adgilobrivi, romelis da interese bunic neva, misi momaulis, da, misi atspusati. Ai neubralom acalit svetri, ne ragaz, ozdahutic elierat sa amkalaxiva. Da, vaguide birom, ertad ertic, camonaclisis garda, Vinci cu calaki schenzgonelo, arceti arcoros, volo perioci. Ese potici irdebat, potici da tramplini satvis. Rom ragața, ciamoviden, ragaț nahon, da tavidne. Dar a peri, era interese. Ese chiar a nevaxos, zveli periodi, rodesați. Parlamentul schodomaze, gamodioda, ce ulișvili. Ei, gadioda, canatele bisakitri. Dar ce ulișvili la paragodarom, mesular mai interese. Sakartveloși, canatleba. Radgana Chemishvilebi, Europa și Saulobe, Englishio, analogiuri situația adresa, ai Kalakis, Khalisubleba, arat, da, da, interesevuli, ima zero, Kalakis, Igos, normaluri, Schoreba, da, Nausat Guri, Igos, Isetnera, Rom, Halse Gutno, despre Ujagasa, da, es, Sazbo, Vagzali, Arikos, Dangreuli, Geretjes, istoriu, Lishenoba, culturu, Lishenoba, și diseti prescăbi, dar Ragacebi, da, amis. Erti Helis Mosvit, Dangreva, Mengoni, Arik Neva Lamazi, da Halki unda Dadges, Pekz, Velanaira, Rom Aeseti, Vandaliz, Meamas, Ucodebdi, Vandaliz, Rom Aeseti, procesebi, Argardzel Desda, Kalaks Daurunde, Ziz Jersahe, Rača Pik Republikonda, Kavis Droze, Niko Nikolac. Titi Matloba, Patan Džumber. Tkoan mokmartavt, rogor pikrobt, rogor je tkoani azri, raunda ikos dres khelisuflebis prioritetebi chvens kalakshi. Tu, Lebis Ganmarlovași, Raket de Voda, Centralul Helisu Lebis, Nasadul Tami Martivaș. Ak, padonma, gocham, situa, Taltmak Sobahse. Da, iz Taltmak Sobis, am Taltmak Sobahse, Helisu Lebis Dan Modio, da, Potelebis Misamartit. Da, sorry, da, man Gamuizuia. Iz Shekitwa Romelis Quintasuit, Gagwashnia Tora, Samartlebis, Sapuzuli, Tres, Misatus Rom, este Dagrovili problemaris. Magram, ai me mag ugușegitva. Sakartvelos Konstitucijaši aris aseti norma. Rom, Navsadgur miekutneba sakhelmtsipos umaghles sakhelisuflebis organota gansakutrebul gamgeblobas. Akhla, meore shegitva es sheileba daisvas meore ge paralelos shegitva. Rogor șeileva, ro, gansakutrebul, gamgeblobas, miekotnebodes, navsadguri, romelit, 100% aris gagiduri. Da, uce bismeba, esegi pasuhi, ama santa kavshirebi, șeileva gaitse sasedi, esegi, ratom ar gaikida, 49%, an upro naglevi procenti, ratom bohta, 100% gagidu. Sakme imashia rom, es procesi, tualtmak surat bohta, igo naxinebi ak, oriatas, roa, tsilis, 8 aprilie, rodesats, padonma, prezidentma, heli moacera,
პირდაპირ წესით გაყიდვაზე. Ეს თავისთავად იყო დარღვეული. Პირდაპირ წესით არ უნდა გაყიდულიყო სტრატეგიული ნავსადგური ობიექტი. Და 15 აპრილს რა ხდება ფოჩი? Რამდენიმე დღეში 15 აპრილს აგრეთვე პრეზიდენტი ჩამოდის ფოჩი თეთრ ბანერზე შავი ასვებით აწერს რომ გაიხსნა თავისუფალი ინდუსტრიული ზონა. Ეს ყველაფერი ზონას ჩვენთვის არაფერი არ მოუტანია, ყველაფერი გაკეთებული იყო იმისათვის რომ გადაეფარათ ნავსადგურის გაყიდვა. Მე ამას ვფიქრობ და ესე იგი ხანგრძლივი დაკვირვების შედეგად მე კომისიის წევრი ვიყავი ადგილობრივი თვითმმართველობაში, თავმჯდომარეც ვიყავი, შემდეგ სამთავრობო კომისიის წევრი ვიყავი, ჩვენ გარკვეული პერიოდის განმავლობაში მოახერხეთ ნავსადგურის დაცვა, მე მგონი თქვენს გახსოვთ ეს და შემდეგ პროცესები წარიმართა ისე რომ დიდი ტოტალიტარიზმი ჩამოყალიბდა ქვეყანაში და არავითარი ესე იგი ადგილობრივი თვითმმართველობა ზანგარეშს არ უწევდნენ არანაირად. Ხოლო ადგილობრივი თვითმმართველობა მთლიანად დაკომპლექტებული იყო ნაციონალური მოძრაობის კადრები და ისინი უნისონში მოქმედებდნენ და ნებისმიერი ესე იგი გამოსვლა ფოთელისა თითოეული ადამიანისა იყო უშედეგო. დარბაზიც არ არსებობდა ის დარბაზი, რომელიც ახლა ჩვენ აქ გვაქვს. ამიგეთ? ხოდა სამართლებრივი საფუძველი არსებობს თუნდაც საზღვაო კონსტიტუციის მხრივაც. იქაც არის გარკვეული ნორმები, რომლითაც ამ ნავსადგურის გასხვისება 100%-ით. მე არ ვამბობ, რომ არ უნდა გაყიდულიყო ნავსადგური. ნავსადგური უნდა გაყიდულიყო და ჰარმონიზაციაში უნდა იყოს მსოფლიო მოთხოვნებთან დაკავშირებით. Თუ იქნება ეს სახელმწიფო 100%-იანი, მაშინ ვერ იქნება ჰარმონიზაციაში. მაგრამ არ უნდა გაყიდულიყო 100%-ით. Და როდესაც 100%-ით გაიყიდა, მაშინ კონსტიტუციური ნორმა არის დარღვეული. ყველაზე დიდი კანონი არის დარღვეული საქართველოში. გასაგებია. Და ახლა ჩვენ ამაზე რო დავდუმდეთ და არაფერი არ ვთქვათ, არ იქნებოდა ჩვენი მხრივაც. გასაგებია, ბატონო, ჩვენ რეპლიკა ქონდათ ძალიან. ძირითადი აქცენტი და გასაგებია ყიდვა გაყიდვასთან დაკავშირებით, მაგრამ ძირითადი აქცენტი და ქალაქისთვის რაც არის მტკივნეული და რაც აუცილებლად ქალაქის სასარგებლოდ უნდა გადაწყდეს, ეს არის საზღვაო ვაგზლის საკითხი. ეხლა მე არავის არ მინდა გავახსენო, ან წარსულში ჩავახედო, მაგრამ ავად სახსენებელი 90-იანი წლები, როდესაც აფხაზეთთან კონფლიქტი იყო, ფოთი იყო ერთ-ერთი ფოსფორტი, საიდანაც მიდიოდა ცოცხალი ძალა, ტექნიკა და საიდანაც გამოდიოდა დაჭრილები, თუნდაც ლტოლვილები და უამრავი გემები ადგებოდა იმ ადგილს და ახლა რა უნდა გავაკეთოთ? დაუშვათ ხო? სახელმწიფო ყოველთვის მზად უნდა იყოს რაღაც სტრატეგიისთვის. სამომავლოდ საქართველოს ბოლო-ბოლო დასაბრუნებელი აქვს ტერიტორიები, ხო? ხვალდაზეგ არ ვიცით რა გამოწვევის წინაშე დავდგებით ჩვენ თვითონ. რატომ უნდა იყოს ეს? ეს ხო სახელმწიფოს ინტერესი არის, ეს ხო სახელმწიფოს სტრატეგია და ყველაფერს თავი დავანებოთ, ეს არის ქალაქის იერსახე თავიდან ბოლომდე. ეგ არის აქტუალურზე აქტუალური და ყველ კიდევ შემდეგ მეორე საკითხი აბსოლუტურად, ხო? რაც არ უნდა ვთქვათ, ну ეს ცალკე შეიძლება მშელობის თემა არის, მაგრამ ყველა ჰიდროტექნიკური საშუალება რაც არის და რაც ქონდა ნავსადგურს, ეს არის ნიკო ნიკოლაძის დროინდელი. Არავის, არც ერთ ინვესტორს და საერთოდ ვინ შემოვიდა, ვინ თვითონ ფული ჩადო, ვინ თვითონ რაღაც რაღაცები გააკეთა, ერთი თითი არ დაუკარებინა და დაუკარებია და ერთი ჰიდროტექნიკური ნაგებობა თუნდაც არ გაურემონტებია რა დაწყებული სამხრეთ ნავმისადგომიდან დამთავრებული ჩრდილოეთამდე და მისი მდებარე ტერიტორიაზე. უბრალოდ უწევენ ექსპლუატაციას, სხვა არაფერი და ჩვენ არ ვიცით კიდე როგორ უწევენ, რატო უწევენ და რის გულისთვის რა. კარგი, თუ ნავსადგურს ექნება სურვილი ნავსადგურის ადმინისტრაციას გამოხატოს პოზიცია, ჩვენ მზად ვართ მათაც დავუთმოთ ეთერი. სანდრო, თქვენ მოგმართავთ, თქვენი საზრით დღეს რა უნდა იყოს ხელისუფლების პრიორიტეტები, რომელი სფეროებია ქალაქში გასავითარებელი, როგორ ფიქრობთ? პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ მოწვევისათვის. დღეს ადგილობრივი თვითმმართველობის მხრიდან გადაედგა უკვე რამოდენიმე სერიოზული ნაბიჯი ქალაქის განვითარებისათვის. პირველ რიგში იგებება მალთაყვის სანაპირო ზოლის აღდგენა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ფოთისათვის და ჩვენი ტურისტული პოტენციალისათვის. სპორტული ინფრასტრუქტურა უმჯობესდება ძალიან მნიშვნელოვნად ქალაქში. მოგესალმებით, უკვე მიმდინარეობს ფოთის კოლხეთის სტადიონის სრულად აღდგენა, დასასრულს უახლოვდება და თითქმის უკვე დასრულებულია უნიკალური სარაგბო ბაზის კომპლექსი, რომელიც დასრულდა და უკვე ეს დასავლეთ საქართველოში უნიკალურია უკვე მისი შესაძლებლობებით. ასევე იგეგმება საცურაო აუზის აშენება და სხვადასხვა სპორტული ობიექტების აშენებაც. სხვადასხვა ინფრასტრუქტურული პროექტების მიმდინარეობს, აღმაშენებლის ქუჩის რეაბილიტაცია მიმდინარეობს და უკვე თითქმის დასმით ფაზაშია გადასული. ასე რომ საკმაოდ სერიოზული პროექტებია დაგეგმილი და ნახოთ მომავალშიც
უკეთესი აბიჯები გადაგმოვა ხელისფორვის ხრიდან. Მადლობთ. ბატონო მახვას, თქვენ რას გვეტყვით, თქვენი საზრით რა მნიშვნელოვანი საკითხებია ფოთში გასავითარებელი უახლოეს მომავალში იქნება რაღაც რეკომენდაციები იყოს ამ გადაცემაში ხელისუფლების მიმართ და რაღაც მთავარი მესიჯები თუ რას ფიქრობს ხელისუფლება რომ გაითვალისწინონ მათ უბრალოდ. Ძალიან გისმენთ. Მადლობა, დიდი მადლობა მათთვის. Მე მაინც მიმაჩნია განვითარება კი აუცილებლად განვითარდეს ფოთი, მაგრამ პირველ რიგში ქალაქის ხელმძღვანელობა მათ ყველამ ვისაც კიდო ხელემტიფებათ არა ფოთი და ფოთელები უნდა დაასაბუნ სამსახურით უნდა ჩამოსულები რო ჩამოდიან და რამდენი ფირმები მუშაობს რამდენი რაღაც კაცი შვილი არ ფიქრობს იმას რომ რო ჩამოდის ფირმამ იწყებს მშენებლობას 10-დან 9 კაცი ჩამოსულია და ერთი არ არის ფოთელი კაცი შვილი ამას არ იმაშობა Oda, rabi, ce mi-e pchetat, ce ne-i hamzgan la lobidan, vine ramezi, amazi, reagirete. Eset, mi-e ore bodiști, tot atât, nu aș gândi. Mi-e meharbeba, patum și ceasul. Ovel, dilit, cadia, nagat, morva, vagzali, ruga, optimat, morva, vagzal și. Ela, temsi ce vrei, mi-e gobrebit, ma ca se vie, etmane, suhteba, zia, temsi ce vrei, subtaeret, sunt graven. Da, ara guacupleba, aba gavidis, da, ce ni vin me, romenii me pot fi licați, gavidis, da, da, aici ce rost trebuie zimat. Da, ajari me ben, albat, s-a gahi de ebe. Anda, rar, aseti suni, me, n-am ușevari, bar, vic, mușau, de da, vici, tebzi, armoti, scho, n-am cum, magal, da, agroi, benica, tebzi. Ეს თემზე 20 ტონა, 30 ტონის გულისთვის ქარხანას არ უშვებენ. რო დაგროვდება 70, 100 ტონა, აი მაშინ უკვე იწყებს ქარხანა მუშაობას. ამას თავისებური პროცესი აქვს და დიდი თანხებთანა დამოკიდებული. მანამდე ორ დღეში ეს თემზე აყროლდება, წარმოიქმნება ეს შხამი. Трупни ядио, რო ქვია. Вот აი ამას ყნოსავ ჩვენ. Ბავშვები ვარ, ადრეულ წლებში იყო ანალოგიური სუნი. მე სოხუმელი კაცი ვარ. ოდა მე ჩემი შვილიშვილები აქამყავს, კიდე ორი ჩამომივა უკრაინიდან. ოდა მე არ ვიცი, ხალხმა თუ ყველა ფთელმა ფოთმა არ ადგა. ო, რა გვიშველება აზიარებო. აყრულდით უკვე არ შეიძლება მე ნაბადის უბანში ვარ. აყრულებულია, სკოლა მასწავლებელი ვარ სკოლაში. Ფიზკულტურას ვასწავლ, ვერ ვატარებ, გაკეთებ ვეტარ, ჩავკეტავ დარბაზში და ისე ვარ. Ამას თუ არ მიეხედა, რა თქინდა რამე რო აშენო. ბატონო ილია, ადრეულ წლებშიც იყო ესე თევზის სუნი გახსენდებათ, გნებავთ კომუნისტურ ეპოქაში. Ამბობენ რომ ხელისუფლების ერთ-ერთი წარმომადგენელი გვიმტკიცებდა რომ ეს ყოველთვის ესე იყო ფოჩიო და იქნებ გაიხსენო ძველად როგორი იყო. ეს ბოლო წლებში რაც დაიწყენ აქ ხამსის ესე იგი შერადა ის ხო მაგრამ ქაფშია სხვა ადრეც იჭერდნენ და ადრეც სუნი იყო ქალაქი ვის პირას იყო განლაგებული ზღვის პირას იყო განლაგებული ცეხი რომელიც სადაც ამუშავებდნენ ამ ქაფშიას და აი იქ უკვე როდესაც ქარი ახლა რა ხდება ქარი ჩვენთან ფოთი არის ერთი ბათო აღმოსავლეთი და ამბობენ დასავლეთი ხო არ ქალაქში ესე გინდა არ გინდა მაინც ეს უნდა გავიდეს ქალაქში და აი ეს აუკმაყოფილებას ვიწეს იმდენად ძველად არის ყველაფერი ახლა საშინელება აი დღესაც გამოვიარე 8 მარტის ქუჩაზე ბანკანაში ვიჩეკი და ფანჯრები ჩაგეტავ სკოლმა ეს რასუნიაო გაიარონ ერთი და ნახო მე არ ვიცი ახლა ატარა ბავშვები აი აკვანში რო ვიქვია თუ ატარა ერთ წლის ბავში არ უნდა გამოიყვანოს ქალაქში დაუშვათ გასასერნულად ბახში და ამ დროს ასეთი სუნი. ალბათ სირცულია. Как ბატონო გენადი, გისმენთ, თქვენ რას ფიქრობთ, რა უნდა იყოს ხელისუფლების მთავარი პრიორიტეტები დღესდღეობით ჩვენს ქალაქში? დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ მოწვევისათვის. Არა, შეიძლება ყველასათვის ცნობილია და ყველა მიჩით, რომ როგორც იქნა გვეხილსა ქალაქში ჩვენი არჩეული მერი, ბატონი ირაკლი. მე ვიცი ბატონი ირაკლი ყველაფერს აკეთებს, ცდილობს ყველაფერს, როგორმე აი ეს უკმაყოფილება რაც არის მოსახლეობასა და აი ფირმებს შორის თუ მინდა პორტალ დაგავშილებით. შემხედრი ნაბიჯზე მიდის, მაგრამ მაგით როგორც ვიცი, არანაირი ნაბიჯები არ არსებობს. ამიტომ
ისევ და ისევ ჩვენი ფოთელი მოსახლეობა ყველას ვალია რომ დაუდგეთ ქალაქის ხელმძღვანელობას და როგორმე ჩვენი მოთხოვნები რაც გვაქვენ დაუყენოთ აი თუ გინდა ამ პორტს ასევე იმ ფირმებს იმ საწარმოებს სადაც აი მამნებლები მოის მამნელური სუნი მოდის და შეწუხებულები ვართ ამიტომ იმედია ჩვენი ქალაქის ხელმძღვანელობა გაითვალისწინებს საზოგადოების აზრს საზოგადოება ხარში დაუდგება და ალბათ გავიტავ ჩვენსა და მივახცეთ იმას რომ აი ასეთი რაც ხდება დღეს ქალაქში ესეთი რამ არ მოხდეს ადამიანებში. კარგით, გადაცემის მეორე ნაწილშიც გავაგრძელებთ საუბარს, ახლა რეკლამის დროა, დაგველოდეთ რამდენიმე წუთში დავბრუნდებით. ვაგრძელებთ გადაცემას, თქვენ პირდაპირ თქვენ უყურებთ თემას, ток-შოუ თემას და ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან საზოგადოებრივი დარბაზის წევრები. ბატონო ჯონი, მოდი თქვენ კითხავთ, როგორ ფიქრობთ, რა არის დღეს ფოჩი მოსაგვარებელი ერთ-ერთი მთავარი პრობლემა თქვენი საზი? ჩვენ ვისაუბრეთ თევზის სულზე, შევეხეთ ნავსადგურის თემას, გარდა ამისა, გისმენთ. მიკროფონი მიეწოდეთ. Salmebi tmen da hotelebs. Prioritete isaubret marvazalze es rats gvichirs da razis gvichirsgeva da sunze da asashimda da shimdek. Madan mamalkhazim isaubra omushobrobaze. Dia. Es qolaze meti problematuri. Zalyan gvichirs sakhleobas. Საჭირო არის ჩემი აზრით პირველ რიგში ჩვენ 2012 წელს რომ მოიყვანით ხელისუფლება შევცვალეთ ერთ-ერთი პირველი იყო სამართლიანობის აღდგენა და ადამიანების უფლებები რომ უნდა ყოფილიყო დაცული და მე ვერ ვხედავ ვერც პორტში ვხედავ ამას და ვერც მთლიანად საქართველოში რომ აი ესენი ეს ხელისუფლებამ გააკეთა რომ სამართლიანობა აღსდგა რომ უმუშევრობის პრობლემა მოვაგვარეთ ერეკით მრავალი სოციალურად დაუცველი ადამიანები გვყავს და მე ვთვლი რომ ვერაფერს ვერ აკეთებენ რომ ეს ადამიანები აი ცოტათი მაინც სულ პატარათი მაინც რომ დახმარება გაუწიონ და ვისურვებდი რომ ეს ხელისუფლებას და ქალაქის ხელმძღვანელობას დაეძლიათ დაძლიონ ეს პრობლემები და აი ამის სურვილი მეკნებოდა. Ti madlova, kapitan Marina, gisment, tkuen ras gamoqobdit da ra aris is tavari problema, romlis mogvarebasat pirvel rikshi itkhovt. Pirvel rikshi minda mogesalmot. Didi madlova gamokhvato moqvebisatvis. Da chemi azret khalakis khalakshi adgina chamoqalibda es sazogadoebrivi azris darbazi. Am darbazis arsi imashi mdgomareobs, rom ფოთელებს კონდეს, ესე იგი, გამოხატვის საშუალება და მოხდეს აი ამ აზრის დაფიქსირება და ის მწვავე საკითხები, რომელიც ამ ქალაქის წიაღში წარმოიქმნება, რომ პირველად ჩვენ გავახმოვანოთ და შევასრულოთ მედიატორის როლი საზოგადოებასა და ხელისუფლებას შორის. ამ გადაცემის მიზანიც ეს გახლავთ. დღევანდელი ჩვენი შეკრების მიზანი ზუსტად ეს სურვილი იყო ჩვენი მხრიდან და რაღაცნაირად მიგვეწდინა ხელისუფლებისთვის ხმა თუ რას ფიქრობს საზოგადოება. რა თქმა უნდა. Da, amit ძალიან კარგია რომ ჩვენ დღეს ეთერშიც ვაჟღერებთ აი სულისკვეთებას, რამაც ჩვენ შევკრიბა და ერთმანეთის გვერდით დაგვაყენ. პრიორიტეტები ძალიან ბევრი ამ ქალაქში გასაკეთებელი, იმიტომ რომ ძალიან ცუდი მემკვიდრეობა გვერდგო, თითქმის ყველაფერში პრობლემებია. მაგრამ მე კიდევ დავამატებდი, იმიტომ რომ საზოგადოება მწვავედ აყენებს ამ საკითხს, აი ინფრასტრუქტურული განვითარების თვალსაზრისით ძალიან უჭირს ფოთს. უჭირს უწესრიგებელია გზები. ვიცით რომ ჩვენ ისე ბუნებრივ გარემოში ვართ, სადაც ხშირია წვიმები, ქარი და გაუსაძლისი მდგომარეობა ამ თვალსაზრისით. ქუჩები არის უკაცრავად და ძალიან ცუდ მდგომარეობაში, გაუვალია თითქმის, ატალახებული ყველაფერი. წყალდიდობების დროს იტბორება ეზოები, კერძო სექტორი ზარალდება და ძალიან ძიმე სიტუაცია ამ მხრივ. კარგი იქნება, რომ თუ ხელისუფლება ამაზე რაღაც ნაბიჯებს გადადგამს.
Şemde idemi dar da xasiyet oşrom. Ai ucebi moxreşili aragat. Xos zamtarşi cuatu xebs talaxinte. Sapulşi cuatu xebs mtoeri. Zamtarşi suntan ertat. Es cauvali gzebi da zapulşi suni aragat cuatu magram. Isetim toeri aro. Panjeras vergaagem care da zalean cauzatlisi situația da. Am xrib tu moizebne babin me isetim care isetim investore bir. Რომლებიც ამ გზებს მოგვიც ესრიგებენ, მიუხედავად იმისა, იმდენი საწარმოები გაიხსნა თავისუფალი ეკონომიური ზონაო და ფაქტობრივად ვერაფრით არის სიკეთე ამ ქალაქისათვის არ განვითარდა, არავინ თავს არ იწუხებს, ყველა ფიქრობს იმას, რომ რაც შეიძლება მეტი ამოიღოს და ამ ქალაქს ის რესურსი რაც გააჩნია და ფოთელებს, ესე იგი, იმ სიკეთეს ჩვენ არაფერს არ გძნობთ. დიდი მადლობა, სანდრო გისმენთ. Sărit, ținut la smocta, ucai ramodin vesatul, bisat guris, șeremonte bada, șekete bada, ucai ahal buget, ceai soi, buget, dacă mă rabis ros, ramodin mehali satum, bisat guris, așe neba, rata maximal urat, tauidan dihne sa celebuli, se riscă, bira sa riscuce, bisat borbada, este problema ca alex maximal urat, mă vați lote moșurt. Tumca acord cu atisit romă, mi-am tinerit als cuce bis capitaluri și câte bara, este dacă e miliard de lucruri. Cuce bis capitaluri și câte bara, e tia, magra mi-o ori statul bis statul gore bis nevil, ba, că e mă rog, scaldi de lucruri, e stau de la țele. Ai zis le bis mier, chat are busam și o ebze. Mi-o hadava din misarom, rog, sunt cu ent, cu it, zalem pe uri, am gat, e teso, albat, da, mi-a tăcut, vitro, probleme ați pe uri, am calat. Și omul zăga, am acolo, curat, vei. Atât cum am de haz, zoga de probleme, bi rastul cu anașit gas, e problema, trebuie să trans calat și viruale problema rat. Mosahiloba s-a scuhebs, rasmul s-a cartul și s-a ridicat problema. Scoada sua infrastructurile proiecte BH. Rogor sua calache suci și infrastructurul ăla, tel s-a cartul ara, și infrastructurul ăla camartului, a se voci, pot să da. Alba te etau obriuat, ne ne la nabigebi, ca de izmeva este nabigebi, nu e scola problema, ar mai probe. Iar te ori zeli zaci, e problema, vei mă guarde ba mi tu metes, ad gurul tu ești martor obisnuit, da, imitor, ba tu nu era legat cu lea, suraga se ramude nimic tu e, au guerat ce odga, mi se plăbă, mă se leba za asul lepsta. N-a hot mat. Cu internet ole pe rogurt, e si uciui, am și dat cartobis problema, sa am buben rom, am calac și ghișe udzlebelie, cu era spicrupt. Problema ti dihani at gas calac și rat sa se utcat tau i cu axos, cu old twist ca se problema, cartobi sa ghitri, agraem polo period, ci rat oala zi dat debite, da i se heba halgaz debis pro culturul ca nu tare baze, sa ris roma hale teatru de sat ca i strada is. Deci, cu emu de mivi spectacole, bine, dar bine, dar ai să heba, ha, gazda bazeda, și nici neva, am hneva activ roba, da, tu, kide, urai, mi-a cagat teba, da, albat, kade, it, mi-a vana, bine, bine, zalea, kade, it, teba, ciunic, ala, kiz, da, ha, gazda bazeda, gama, tu, slabi, satis. Mă duc, ca un igre, kismet, tu ai raspi, crop, probleme de gama, hule. Mă gesa, am vit, mă duc, am o tvoie, vis, probleme, ciun, ala, xim, de nida, ugro, dar o zug, ge, ro, ugureb. Ca la kelat, tavi, ugure, armi, mașnia, mi-u, heda, vadim, sa, da, bade, buli, gazda, dilivarda. Ucui asakșivar. Într-o martla care calache e odată trei satuis, ci un calax calache arcuie. Romeli erti probleme de David Hot. Aha, armin da zvel probleme și eu hot, da se sporti ce am tuis, da v sad gori, ari zalient kim ne uli darato. A ce mi-a hal gazordoba? Zustat ik cavat are timit oroi, o zalient la mazi și adrev nebi, da v diodit, se irnovdit, ik o musicata, sus hua ganz obai, o trei satuis, des o la peri, am hal gazordebs, mouspes. Dreisatus, kihedav, tra situația și vart angreben. Tu ce n-am misi, sașualeba, da, ucleba, sașualeba, tu mi veți tore, ucleba, mi veți treba, ucleba, ca irida, da, kerzoda. Ketru si sa damiani, ce mi era, sa-ți minda, ima zviza magra. Mai sunt rahat naira, vivaș ca tot potele maro, davdget, ani că mi digi gau martot, am hal, eshal, e gamovi, anot dialog ze. Ai sport, ischem zvoneloba, nafsat guri, ischem zvoneloba, visați cu ea. Meram de nepatroni, a smagram istini dialogze, calactan armodian. Ara interesept mat calac, rovița hit, turismi ignes. Nu curge câteva, turismi, tu chemia și mă uita. Ce am să hal gazdoba și erti saat, irocunda și soneba. Cu ala sa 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 ce mi-a sa chisas, ce un ram dangerț absolut batum și comedit. Da, se soneba, ca mugure nebe, am spus, da, i se mostu vart sam sa huș. Trebuie să se tira, ma hal gazdoba, ara. Dar arți perspectiva ce am să amis. Armin de este amiti da amas miuveda. Mtavari tema, kide dreisatus aravin ar șeho, am trivneul temas. Savadam rop. Vaxt ce un savadam ropo? Șeid lebai ca avadam ropi mir, banos gatsma. Raimek et de basa er tot. Act raime aparat ura. Eshos,
სამარცხვინოა, მიდიხარ და გეუბნებიან. Ქუთაისში უნდა წახვიდე, ბათუმში უნდა წახვიდე, ზუგდიდში უნდა წახვიდე. Შემეკითხე, მაქვს კი საშუალება რომ წავიდე? Ან საოპერაციო ადამიანი. Აგზავნი ამ იმას რა ქვია ისტორიას ალდაგში. Სამი თვეა ველოდები პასუხს. Დღესაც არ არის. Შეიძლება ასეთ პირობებში ადამიანმა იცხოვროს და იფიქროს რომ მშვიდად არის და დაცულია ვინმესგან და ან რაიმე. Ვერა ვართ დაცულები. Არაფერი ჩვენს ქალაქში მე მაგალითად ვერ გძნობ. Ამ ქალაქის სიკეთეს ვერანაირად. Თუ ვინმე გძნობს და ხედავს, ძალიან თქო ამიხსნას და მაშველებს. Დიდი მადლობა ბატონ გოჩა, თქვენ რომელ პრობლემას გამოყოფდით თევზის სუნზე და ნავსადგურის თემაზე უკვე ვისაუბრეთ და ნუ დაუბრუნდებით. Să spunem, dar da, vreun de vis, avut o problemă, s-au lăsat să sunt idei probleme mari. Poti vincițista, visat saxov, s-au avut o problemă. Aki cu idei, s-au gătit să med personali, s-au gătit să irobe bide, s-au gătit să me magalta ce în practică și lasat cu ea, da, ușa, s-a mărta la domnul Savi Organovi, m-a cheseti cadatanilu, s-au dat domnul Licovi, cu esed snobili, neirochirurgii, romnoți, culis, parcuci, gagene, potis, orice criminalul din așa ulică, turistii dacera, ce ulebrim, o calacim. Egari, eni ta uțări le și leva, it cu așa, rogul, că ipta un și Cristian Bernard Macea, dar a gulis operație, analogii ulică, pot și da, pot și spirul și o să întroași. Ese de sau o pe gana culacă, sra gana complexă, scola pe rigaga, te simi stui srum, ai sarta sau o pe gana dat, marto mica unde dat, teritoriul ei, sormul zdat, teritoriul de hectare, mica rațivo, i s-a muștea cu lazul procur, paseul lui vidre, halfis da, adamianis, pedida, irbalida, vinci rida da, rogorci rida, hedat, rapiro epsi da, rogorbiro epsi, am pep spas. Amas se da matebuli, Kalaki tsundai cu sta intereseul, da, tu ton napsat guri tsundai cu sta intereseul, rom, auci lui batundai cu sragat localuri clinica, imistui srom. Poți, celica disganul, bași, orieta scutaștean, sada, samieta, zgemam de șemonis. Ak, tu ceautulit, sopliu practica, scholotuis, chemise echipajebi, an mesami cu rândan arian, an isetida, sada, ai tu nazi avut de bolas virusi aridrez, an ragat ciri, ragat infecție biarida, es. Rodesat scosanta sau auto cu Barcelona, deci cu pirulul prevenție. S-a dat schteboda, am zis, localizebada, argarcele publico, cu care naștea. Trebuie spirit, moișala, radom, ați moșalis, calax, arda autobus, aranairi, absolut urat, imisa șolebatski, rom, tundat, samozdat, sacolze, samozdati, mokalaki, spirul, și nu samozdat, ca sunt gurna, usrat, tundat, am zis, prvă vițara. Samagirot, salian, argat, darbis, es, sfadasfa, am zis, Sada zbu, samsahuris, automat ca nebda, gada ca auto, am trebuit brat, am fost sugdici, kuta ieși da spaga. Da, i give, da, tu. Ara, samdrijani, mumsahureba, sahamcevo, da zbu, tare upas, samdrijani, mumsahureba, kaxne, sugoje, odjahem și xnie, da, titk, mi se on, mi i kwane, heli gada uhuje, da, sahamcevo, zgan, mi i kwane, tam kada. Arșele, vara, tkala, samudem, sau tu ovo s problemom, da, gada, tkala, Gansa gutrebit, adamiani moitmen scolapers, adamiani gadaitan scolapers, magram, operele scolise, onda condes, ma samartle, onda mis gansta. Poti, holotis, vigacis, tu si ko proiecti, ceamo video da, gagate da, tavis ca sa gate vosta, ceamo video da, potele bis tu si. Ești tu ca analogiuri gansta, hali hali. Ara, gansta cu agda, potele bis tu si potiari bedisera, ho, ești veni bediari, acunda vi scolo, acunda vi cot, arzi. Gansta ze albat, gansta cari da, bedisera, bedisera da, ceaniari, ho, tavi da, bolond. Tundat sim sunzi au igo, tundat scoazi au igive poterli agate, scoazi scoahua agate, san, vigața poterli zbunați leu, agate, san, asta asta. Tu nebari, tu samartal damțavi organovi, tu cuela i sam sahuri, visați heleții pe bada, visați delegire buliari, scausi, sakimenu bebi, și asrulebi, tavian sakmes, irnatlat, aranairi problema, kalakci arikneva, magram, kamukop, gansa gutrebi, terț. Rata utkui samartlenobis gansta, samartlenobis gansta, adamianistui sari upirvelis, tu amas verganist, bunebrivia, ra moșlili, ai cuvala institut, da, arcerti institut, ari heirebs. Ai utkuat elementarul, cuen, cnelia, da, ușuat, ari ho, iseti teme bi, rogori cari, ehla, arminda vaxeno, magal, tu nas gergulianis, loba, squada, squa teme bi, romeli, celitadi, scandalova, și gzelde, magal. Avi god poti, ho, orieta, schuta, scaz, da, ungrie, scarzo, sagutreb. Romeli țări constituțiuri uzurnul copilu da adamianis, gărdu, s-a gutrebas, i-caus s-a hântuțeva constituția. Ho, e segi da irgua uzena esi canoni, s-a cartul. Ai raga gata, ho, am hrăb. Esho mai înțelegi zgulzede, sara, esho adamian ta mi hvalda e ugne, ho, dagin griez, ki dagin griez, pacti, a keri koda da angriez. Amas gamut zebe, ho, ar cirdeba, amas cirdeba elementarulat neba.
რომ ეს საქმე მიიყვანე ბოლომდე. Არის მიყვანილი ბოლომდე? Ხო, არ ხო და ის იქიდან ჭუას გვარიგებს. Კიდე და არის 1000 მომენტები არის და არ შეიძლება რა ესეთი პრეცედენტების დაშვება ყოველთვის აპათიას და უნდობლობას წარმოქმნის და ესე იქნება მოდივიოთ. Mint poliklinica asta nu imar tebași ro. Calacșii iqo erti pirveli poliklinica, romelis sahemtsipo 100% ili iqo da aseve pirada piri shesqidvit. Moxta misi gasqviseba da ert lara dachuken, rakvia Aldaks. Romelis esegi reabilitatsia chautarda gau am poliklinikas da kho soplio bankma gaugeta da mere ის პირობები და ვალდებულებები რაც იყო მაშინ ჩადებული საერთოდ არავის არ განუხილია და ხალხი ვინც მომუშავე პერსონალი იყო გარეთ გაუშვენ ერთბაშად და აწერია ფოთის ფილიალი აი ეს არის სავადყოფოს წარმომადგენლებს სურვილი გაგცეთ თქვა პასუხები ალბათ ექნება არგუმენტები ჩვენ მზადვართ მავალდებულებს პროფესიული მოვალეობა რომ ეს აუცილებლად თქვა იმისთვის რომ იყოს ეგ არის 1.7 მილიონი დოლარის ინვესტიცია უნდა ჩადებულიყო მაგრამ რა არის აი თუ ამას ვინმე იწვის ელემენტარულად ერთი პრობლემა მინდა კიდევ. აი საღამოს საათებში ფოთი არის მკვდარი ქალაქი. 5-6 საათის შემდეგ საზოგადოებრივი ტრანსპორტი, აი რასაც ქვია ავტობუსები ან სამარშრუტო ტაქსები, თითქმის არ მოძრაობს. აი წარმოიდგინეთ ახლა ვინ ცხოვრობს ნაბადაში ან კიდევ მალთაყვაში. შეუძლებელია. ან ბავშვები სპორტზე დადიან ან რაღაც. თუ არ ყავს კერძო მანქანა ან ტაქსი თუ წავა ისა დანარჩენი აი გადით 6 საათის შემდეგ არც ერთი ტრანსპორტი არ მოძრაობს ეს არის მე მგონი რაღაცნაირად მისახედი უხერხულია რომ 21 საუკუნეში ქალაქს ერქვას ქალაქი 50000 მაცხოვრებელი და საზოგადოებრივი ტრანსპორტი არ მუშაობდეს მეგონი უხერხული. დიდი მადლობა და კიდევ ერთი თემა, რომელზეც მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილოთ, ჩვენ წინა გადაცემაში სტუმრად ყავდნენ საზოგადოების წარმომადგენლები, მიმოვიხილეთ ბევრი საკითხი, იგივე მოხეტიალე პირუტყვი დასახელდა პირუტყვის პრობლემა იყო ერთ-ერთი მთავარი, მაგრამ ის რაზეც მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილოთ, ის იყო ის, რომ ქალაქში არ არსებობს უმაღლესი სასწავლებელი. ისინი ერთხმად აღიარებდნენ, რომ ეს არის აუცილებლად შესაძლებელი. ბატონო ვაჟა, თქვენ ალბათ განსაკუთრებული პოზიცია გექნებათ ამასთან დაკავშირებით და რას გვეტყვით? Ну, ახლა მერც იმას ვიტყოდი, რომ 92 წელს ჩვენ გავხსენით აქ ფილიალი, მეტნაკლებად ვართმევდით ამ პრობლემას თავს, მაგრამ ახლა რამდენად მზად არის ფოთი ამისათვის, ეს მეორე საკითხია, იმიტომ რომ დღესდღეობით აი რომ გაიაროს აკრედიტაცია უმაღლესმა სასწავლებელმა, ბევრი პირობებია აუცილებელი. ის ტერიტორია, ლაბორატორია, ადამიანური რესურსი და ასე შემდეგ. ამას თუ ყველაფერს მოვაგვა, ისე კი არა რომ ადრე რომ იყო, აი უნდა გაიხსნას და დამთავრდა. მანამდე ჯერ პირობები უნდა მოგვარდეს და ახლა ძალიან ბევრი ჩვენთან აი ფილიალი რომ არის ჩვენთან ფაკულტეტია, აგაგიწერეთლი სახელმწიფო უნივერსიტეტის. გადმოდიან მეორე, მესამე კურსზე, იმიტომ რომ ფოთელები და ახლო ქალაქში ქალაქთან ახლოს მაცხოვრებლები თბილისში რომ მიდიან ან სხვა ქალაქებში მერე უჭირთ, იმიტომ რომ იქ ბინის ქირაობა რაღაც რაღაცა, ამიტომ მიზანშეწონილია რა თქმა უნდა, რომ ფოთში იყოს ერთი დამოუკიდებელი უმაღლესი სასწავლებელი, ოღონდ მანამდე უნდა მომზადდეს დადინება სხვა ქალაქებში. უნდა მომზადდეს მანამდე პირობები, უნდა იყოს შენობა, უნდა იყოს ადამიანური რესურსები, ყველაფერი, იმიტომ ეს ისე კი არა რომ უცებ გახსნა გასტრონომი და ის კი არა უმაღლესი სასწავლებლის ჩამოყალიბებას, უნდა ტრადიციები, წესი, რაღაცა. გასაგებია, ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა, თუ გაქვთ სურვილი რომელიმე პრობლემაზე კიდევ გაამახვილოთ ყურადღება, გისმენთ თუ არა და დავასრულოთ გადაცემა. ბატონო ახას ბრძანეთ. მე ფოთ და ფოთელებს მოუსურვებდი, რომ ალბათ ერთ-ერთი არ გამხდარ იყავით, რა იყავით, დიდღას იყავით, სანამ ახალი საავადმყოფოდან გადმიხსნიათ, ჯამთელად იყავით, სანამ რაღაც არა, ეს ათეთი აღმოთყობა არ შეკრულა. Და მე პოზიტიურით მინდა დავამთავრო ორი ჯანდათვის მუშაკმა. წინა საარჩევნო პერიოდში აქტუალური იყო საკითხი ჩვენს ქალაქში რეფერალური საავადმყოფოს შენებლობასთან დაკავშირებით. ეხლა ჩვენ ბიუჯეტს არა აქვს იმის ფუფუნება, რომ რაღაც უზარმაზარი და ისეთი კომპლექსი აშენდეს, როგორიც პანთაყვაშია, მაგრამ მე ვიმედოვნებ, რომ არ დააკლებს დღევანდელი ხელისუფლება გულისხმიერებას და ქალაქში ის დანაპირები, რასაც რეფერალურ სავადყოფოს თუნდაც
pătara sa vă trupus să și nebă și să rulde. Ce din matlopa? Sanit, bătă număr. Să gândim, probleme vizuale în Bevria, ca la ce? Dumnezeu, domnul Celebis, domnul Lovăș, s-a iertat duhura de votare, dată de bulic venica. Da, o visnit cu elas. Albat, Marto, mertii și cu revărtida, Marto, mertii zgan velodevit, rame, zid galusa vasărăm, suli și evin arciunde. Magram, am probleme, veravin ver mogigoare. Ჩვენი ქალაქის ხელისუფლება და ჩვენი ხალხი ყველა ერთად უნდა დავძგეთ და ამ პრობლემას უნდა ჩაუდგეთ სათავეში. ვისაც ჩვენი არ ესმის, იმას ჩვენ უნდა როგორმე გავაგებინოთ. გული არ უნდა გავიძახოთ არაფერს. უნდა ვიყოთ წინ და უნდა გქონდეს იმისი ძალა, იმისი რწმენა, რომ აუცილებლად დავძლებთ ყველაფერს და გავიმარჯვებთ. დიდი მადლობა. მე მოუწოდებ ყველა ფოთელს. Godini arkshvelis qelam ertat amouzakhot ertmanets gavixsenot zveli dro zustad ase ashenda es khalaki zustad ase ai rom tavi moqtons hotelobit ai sul ai aset nairat gakatda es da ekhla ratumgas chota pasvirobas khedav ai ameton eri da beri qela unda gamovizes Am probleme bizda sa zilevat. Arda utrat aravis arapeli. Ceni gasa katepeli, ceni tizon gava kete. Swissi gasa katepeli sarma kutsa neba mereda. Ai mi tol jobia cestan mokidot heli am sakra. Velas mokidot ebdro, erta dat geta, erta tavek marot, cion sahal gaz dat tavrobas, vertis kalobit, eklamain poteleri zgaus, romasat, pozde shetkivat guli. Dai visat palas, visat guli shetkivat, Am ულშემატკივრად ამ ჩვენს ხელისუფლებას. დიდი მადლობა მაყურებელ შევახსენებ ჩვენი გადაცემის სტუმრების საზოგადოებრივი აზრის დარბაზის წევრები იყვნენ. ყველა დიდ მადლობას გიხდით მობრძანებისთვის. Მე კი ზუსტად ერთი კვირით პარასკევამდე გემშვიდობებით გმადლობთ ყურადღებისთვის ნახვამდის.